შემდეგი მონაწილე, ნანა მეტრეველი, აპლოდისმენტები. გამარჯობა, გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა. გვაქვს რაიმე შეკითხვა თუ შევუდგეთ პირდაპირ იუმორს? შევუდგეთ. ერთი მე მექნება შესავ პატარა იმისავით შეიძლება? რა თქმა უნდა. წინასწარ. თუ ვინ იცობა და არ გამიმართლა და ვერ მოვიგე, ერთი ის სურათი მაინც მაჩუქეთ ღარიბაშვილი უსაზამთრო საჭრის. თორე ისეთი ხუმრობები მაქვს, რომ შეიძლება დამიჭირონ და მე წავიღებ ციხეში მაინც დავინიავებ. ღარიბაშვილი თუ ნარმანია? არ ვიცი, მე ღარიბაშვილი ვიცოდი. აქ ჯერ დასაჭერი არაფერი არ გითქვამთ, იმიტომ რომ დაცვა არ შემოსულა. შეგვიძლია დავიწყოთ. ნუ გეშინიათ, იუმორზე არავინ არ იჭერს. მთავარი აქ აბატონო გაითვალისწინეთ დრო, ჯერჯერობით, ჯერჯერობით. არ ეხლა ცოტა სხვა ფორმატში ვარ. ჯერჯერობით არ გვიჭერს. ადრე ლექსით ვიყავდი, ეხლა სხვა ფორმატში ვარ მოსული. ხო უნდა მექნებ ბატონო, ყველა მონაწილეს ვეუბნები, რომ გაითვალისწინეთ დრო. დრო. კი ბატონო. დრო და და არ დაგავიწყდეთ, განსხვავებული გადაცემა უფრო რთულია მათი გაღიმება, იმიტომ რომ წინ 5000 ლარია მეოთხე გადაცემაში. ამიტომ მობილიზება, წარმატება, 3 2 და 1. მე და ჩემ ქმარს იმდენი ვალები გვაქვს საკრედიტო ბარათებით სეკას ვთამაშობთ. იგოეთში გამოვიდა ეროტიული ჟურნალი სახელწოდებით ჩაიცვი ქალო რას გავხარ. ჩემ ახლობელს არა სეკასო თამაშობ ლამაზე გამეცი. ხო, იმიტომ რომ დამთავრებული არის. მე ნელა რო BBC რო გამოჩნდება და იქ კი. სასაცილო იყო. კარგია, კარგი ხუმრობა იყო 50 ლარი თქვენია, ვასოს გაეცინა. ვაგრძელებთ, რა თქმა უნდა. ვაგრძელებთ. მოვემზადოთ. მოვემზადოთ, წავიდა. ჩემ ახლობელ დემურიას ისე მაგრად უყვარს ქართული ოცნება და იმდენ საქებს ყოველ დილით მისთვის საზემს მზის ნაცვლად ივანიშვილი ამოდის. ეკონომიკის სამინისტროს ახალი სახელი აქვს, ჭრაკერვის სამინისტრო. რა ენაღლობათ მაინც როგორც უნდათ ისე ჭრიან და კერავენ ამისადაც წელკავიან ბიუჯეტს. მამაჩემმა ერთი და იგივე ფეხზე იმდენჯერ გაიკეთა ოპერაცია, ტრავმატოლოგიური აბონემენტი მიცეს. ამ არჩევნებზე ის არა და ყველაზე მაგარია. აი კაი ხუმრობა იყო. ეს მართლა სიმართლეს ვიძახი ნამდვილად ჩემი მართლა? მართლა აბონემენტი. აბონემენტი არ მაგრამ ბევრჯერ გაიკეთე შეგიძლია. ფასდაკლება. ორ პლუსი. ბევრჯერ გაიკეთა, ბევრჯერ. აა, კარგი იყო ეს ანუ ეს რა რეალისტური ხუმრობა მართლა მოხდა ესე. რეალისტური კარგი იყო ნამდვილად. ფაქტი 100 ლარი თქვენია, აპლოდისმენტები. კარგია. რა ვქნა. ერთხელ რაჭველმაც მოიგოს რაღაც ამ გადაცემაში. აბა ვაგრძელებთ. ისე მივდივართ, უნდა გავაგრძელოთ. ამ არჩევნებზე ისე ერთი ცოტა წუთი. აა, ბოდიში. ჩამომართვებ ჩემ უფლებას. კი ბატონო. 3 2 1. ამ არჩევნებზე ისე ცოტა ხალხი მოვიდა, კონჭკათელ ქსენიას გასვენებამ რეიტინგში მოუგო. ბესელიამ ისე ლანძღადას წყევლა ნაციონალები, რომ შეშინებულებმა ოფის ნაკურთხი წყალი მოასხეს. ჩვენმა მინისტრებმა იმხელა პრემიები დაირიგეს შარვაზე ჯიბების ნაცვლად ახლა უჯრები აკერიათ. რაჭველმა ორშაბათს ფეხი წამოუკრა, ხუთშაბათს წაიქცა. გურული წინასწარ წაიქცა, საფცალი ფეხის წამოსაკრავათო. ადრე ციხე ქურდების იყო, ეხლა ნაციონალებისაა ძმაო. მიცვალებული ისეთი პატარა და ღარიბი იყო, ლილოს ჩანთით დამარხეს და ქელეხს შეპირდნენ. ახლა კი განცხადება ქრონიკული უსაქმურებისთვის. შპს დასაქმების ცენტრ მტქნარებასთან არსებული ჩაბჟირებულ მეოცნებეთა ოფისი აცხადებს ვაკანსიას მლიქმნელ ოპერატორისა და სტაჟიანი მარაოს დამნიავლების პოზიციაზე. სასურველია უმაღლესი განათლება, ნუ ორი კლასი მაინც. ლექსი სამართლიანობის აღდგენაზე. ყოველ სამ კაცში ოთხი მტერია, ნაციონალი ყველა შტერია. ჯერ დასაჭერი კიდევ ბევრია, აფსუს რა დარ ვარ ახლა ბერია, კითხულობდა ხალხის მამა და მარჩენალი არქიპო ციციკორე ღარიბაშვილი. შეიტყო რა მისი გაუგონარი სიმაღლე. რო? მარადიული პრობლემა ჩვენი და არა მარტო ჩვენი კაცობრიობის დრო. სამწუხაროდ ერთი წუთი ამოიწურა. ძალიან საინტერესო თამაში იყო. მაგრამ აი ისეთი სხარტი უნდა ყოფილიყო, როგორიც იყო მაგალითად აი ეს აბონემენტი რა. არა, მე ეხლა თავის გამართლება არ გამომიდეს, მაგრამ აი დარბაზი რო ხარხარებ ეს და ჩვენ რო აქ ვიჯდეთ ასე მუდოებებით, მაშინ გასაგებია, მაგრამ ნუ დარბაზიც არ ხარხარებდნენ ადამიანს. კი, ისე რომ კი ბატონო. კარგი თამაში იყო ერთი. სავარჯიშოა, სავარჯიშო. ნახოთ რა იქნება გადაცემის ბოლოს. ვაი და გახდებით რჩეულები. თუ გახდებით რჩეულები, მოხვდებით ფინალში. დაველოდოთ ამიტომ. ახლა კი აპლოდისმენტებით გავაცილოთ. მადლობა.